ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის ღრმა და ყოვლისმოსული სავაჭრო სივრცის ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ ბუნებრივია გარემოს დაცვითი ევროპული პრინციპების დანერგვა. ეს პრინციპები გულისხმობს იმ ბალანსის პოვნას, იმ ოქროშუალდის პოვნას, რომელიც ამ ორ ლეგიტიმურ მიზანს შეიძლება აერთიანებდეს. ერთი მხრივ გარემოს დაცვითი პრინციპების დაცვა, მეორე მხრივ ქვეყნის ეკონომიკის განვითარება და მათ შორის ენერგეტიკის სექტორის განვითარება. ასე რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ვიპოვოთ ეს ოქროშუალედი.